მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა ვიჩვენოთ რაღაცა Ford escape-ს არ აქვს. რატომღაც წინ საბუქსირე და ინტერნეტში მოძიების შემდეგ ვნახე რომ წინა მოდელის საბუქსირე ეს შეიძლება დადგეს ჩვენს მანქანაზე წინიდან. ამისათვის საჭირო არის მოიხსნას წინაში თუკი და სავარაუდოდ შიტაკში უნდა გაკეთდეს პატარა ნახრეთი, ასე ვთქვათ, საიდანაც ეს საბუქსირეს კანტი გამოვა ქვემოთ. ნახოთ რა გამოვა, ასევე მაქვს დრემელი და ინსტრუმენტები და დავცხებ ცოტა ხანში. პირველ რიგში ავხადოთ კაპოტი, იქიდან იხდება. ერთი ეს არის და ამის შემდეგ აი აქ გაყოლებაზე აქვს პლასმასები, რომლებიც უნდა მოვიღოთ და გადმოიწევა წინ. ხავთ. შიდა მოხსენ და აი ნახეთ, გერ არის ადგილი, სადაც შეგვიძლია წესით დავამაგროთ ეს ჩვენი რკინა. თავარია დაემაგროს, ჯერ არ ვიცი არ გამიტესტი. ეხლა მე ჩავდე ეს მოსარგებად, აი რაღაც ესე გამოდის და აქაც ქვემოთ აქ ხედავთ რა. ეგ არის კაუჭი. ინდიაში რომ რამე დაგჭირდეთ, უკვე შეგიძლიათ ამითი დაბუქსირდეთ. უხსენით და მოკლედ პატარა შარში ვიჭდეთ. ბოლტები, რომლებიც რომელიც წესით აქ უნდა მიდიოდეს. არ მიდის, იმიტომ რომ რეზბა არ აქვს. არც აქ და არც აქ არ აქვს. შესაბამისად არ ვიცი რა უნდა ვქნა, უნდა მოვიფიქრო და მერე ნახავ. შეიძლება მოხსენი სამი ბოლტი ქვემოდან და ეხლა მოვასწრებ. მარტივად. ჩუს პროექტ. აი აქ დადგება. აი ესე. მედი მაქვს და გამოვა. ესე იგი რა ხდება ახლა? აქ ქვემოთ ორი ცალი ბოლტისთვის ადგილი იყო. ზემოთ ბოლტ გაიკავა უნდა გავაკეთო, მაგისთვის მოხსენით წინა და დამცავი. ახლა ამას ამოვიღებ და აქ გავაკეთებ ბოლტ გაიკას. ავაყენებ და აი ხო მამა დამეხმარა შენ დაყენებაში. აბა კარგად და კიდე საინტერესო ვიდეოები შემოგთავაზებთ ცოტა ხანში.